მე ვარ დავით ქევხიშვილი, სოციალური მუშაკი. ვარ ილიავნელი, 2019-21 წლებში ვსწავლობდი ილიაუნის სოციალური მუშაობის სამაგისტრო პროგრამაზე. ილიას უნივერსიტეტმა უამრავი შესაძლებლობა მომცა, როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო დონეზე. ადგილობრივ ეს იყო კვლევებში მონაწილეობა, პრაქტიკული გამოცდილება. საერთაშორისო დონეზე კი ვიყავი ჩეხეთში, პალაცკის უნივერსიტეტში გაცვლითი პროგრამით წასული, სადაც შევისწავლე სოციალური მუშაობის შედარებით ისეთი ჩვენს ქვეყანაში უცნობი ასპექტები, მაგალითად, როგორც არის სოციალური მუშაობის სპირიტუალური მხარე, რაც ძალიან გამომადგა და დღემდე ძალიან მადგება ჩემს სამუშაო პროცესში. მიღებული ცოდნის იმპლემენტირება მოვახდინე ჩემს ამჟამინდელ სამუშაო სივრცეში, რომელიც არის განათლების სამინისტროს მანდატური სამსახური. ვაგრძელებ ყოველდღიურად ამ ჩემი ცოდნის გამოყენებას და იმედი მაქვს, რომ სამომავლოდაც ძალიან ბევრ რამეში გამოვიყენებ კიდევ. მე ვარ ილია უნელი.